საღამომშვიდობის დღეს ოთხშაბათია. შესაბამისად, ტრადიციისამებრ მე ირმა ცხურაგაული თქვენთვის ვიმუშავებ სტუდია ნომერ 7-დან პირდაპირ ეთერში. შეგიძლიათ დარეკოთ თქვენს ტელეეკრანებზე ამონათებულ ტელეფონის ნომერზე და მისვათ შეკითხვები, ან უბრალოდ ვისაუბროთ ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მაყურებლის მხარდაჭერა და ამავდროულად მათი მოსაზრებების მოსმენა. მოკლედ, პირველ რიგში რა თქმა უნდა დავიწყოთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხიდან, რომელიც ეხება ჩვენი ბატონი პრემიერ კობახიძის გამოსვლას პარლამენტის ბოლო სესიაზე, თუმცა მას შემდეგ კიდევ რიგარეშე სესიაც მოიწია პრეზიდენტმა, მაგრამ რეგლამენტით როგორც იყო გაწერილი, ბოლო სესიაზე გამობრძანდა ბატონი პრემიერი, როგორც წესია და ქვეყანას ჩააბარა ანგარიში, თუ რას მიაღწია ხელისუფლებამ გარკვეული პერიოდის განმავლობაში. მოკლედ, რა თქმა უნდა, პრემიერი შეეხო როგორც საგარეო საკითხებს და საგარეო მიღწევებს და პრიორიტეტებს, ასევე რა თქმა უნდა, ქვეყნის შიგნით მიმდინარე მოვლენებს. ეხლა რაც შეეხება საგარეო კურსს. საგარეო კურსის ნომერი პირველი ამოცანა, როგორც დასახული იყო, ეს გახლავთ ამერიკასთან ურთიერთობის დარეგულირება. და მომავალში უნდა გადარესტარტდეს, ასე ვთქვათ, ეს ურთიერთობა. ზარია პირდაპირ ეთერში მოვუსმინოთ. გისმენთ, მობრძანდით პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ისაუბრეთ. გამარჯობა. მოგესალმებით. ბრძანეთ. პირდაპირ ეთერში. ეს ვაგარ მოხდიმე. ბატონო? ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. როგორც ჩანს გაითიშა, გავაგრძელოთ საუბარი ამერიკასთან ურთიერთობის დარეგულირება. ზარია ვიღაცას უნდა შემოსვლა პირდაპირ ეთერში. ალო. ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ისმის შემიხმა. დიახ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. იცი რამ დაგთქვა? კი, გახდებია რაღაცა არ ვიცით, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყვი, მაგრამ მიიღეთ იმაში არჩევნებში მონაწილეობა და ვიცი რომ ხმას მიიღეთ მეპირად ხელი მომხევარ და მიიღეთ მონაწილეობა არჩევნებში და დაჟე 20-25% მიიღეთ ალბათ. მადლობა გენეცალე. რა თქმა უნდა, არჩევნებზე მე ვისაუბრებდი აუცილებლად. მადლობა. არჩევნებზე რა თქმა უნდა ვისაუბრებდი, გაგცემთ ახლავე პასუხს. რა თქმა უნდა, თქვენნაირი გულხურვალი ამორჩეველი ძალიან ბევრი ყავს და ჩვენ არა გვაქვს უფლება რომ გაგიწვილოთ იმედები. რა თქმა უნდა, არჩევნებში მივიღებთ მონაწილეობას, რა თქმა უნდა, ბოლომდე ვიბრძოლებთ. რა თქმა უნდა, ჩვენს პროცესს აუცილებლად დავდეთ თქვენი ხელშეწყობი და სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ამორჩევლის ხმა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის თითოეული თქვენთაგანის მოსაზრებას. ამიტომ რეგიონებში თქვენ იცით რომ წარმოდგენილი უნდა იყოს სხვადასხვა კანდიდატურები და მისაღები იქნება ჩვენთვის თუ კი ადგილობრივ არჩევნებისთვის, ანუ ოქტომბრისთვის და უფრო ცოტა ადრე რა თქმა უნდა ახლავე დაიწყებთ უკვე მუშაობას ადგილზე ჩვენი მხარდამჭერები და მოგვაწოდოთ თქვენთვის და ხალხისთვის ასურველი კანდიდატურები ადგილზე. რა თქმა უნდა სუფთა წარსული და სუფთა ხელებით ისევე როგორც ჩვენი პარტია. ასე რომ დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის თქვენს მოსაზრებებს, აუცილებლად მოგვაწოდეთ კანდიდატები ამა თუ იმ დასახლებული პუნქტიდან. მოკლედ საუბრობდით ბატონი კობახიძის კლავ ზარია. მობრძანდით, გისმენთ, საღამომშვიდობის. ალო. ისაუბრეთ, საღამომშვიდობის. გამარჯობათ. მოგესალმებით. ქალბატონო ირმა გადასარევად გამოიყურებით, შესანიშნავი ქალბატონი ბრძანდებით. მადლობა. ქალბატონო ირმა, იცი რა მინდა, იცით კითხოთ უბრალოდ, აი მაინტერესებს. ეს ამდენი სახელმწიფოები, როდის იყო
რომ ასე განიცდიდნენ სარდინდათ ინგლისის ბალტიისპირეთის რა ვიცი ყველა ეს ქვეყნები როდესაც განიცდიდნენ ასე ჩვენ ქვეყანაში დემოკრატია იყო თუ არ იყო აი ძალიან მაინტერესებს მან რაღაცა დაღლის თავია დამარხული ყველას თავისი ინტერესი აქვს მე მგონი რაღაცა თავიანთი კოლონიის მისთვის ხვალ მოისაზრება საქართველოს რომელიმე ქვეყნისთვის აი ძალიან მაინტერესებს ეს საკითხი ასე მწარეთ რატო აფინანსებენ მე ავიძახი რომ ეს ჩვენი მთავრობა ყველაფერში მართალია რომ წვანია რაღაც მაგრამ აი ეს რაც ხდება გარეთ იგივე ხდება სერბეთში იგივე დაკლიალდა რაღაც სასულხეთში აი რაღაც ერთ და იგივე იმასთან გვაქვს საქმე ძალიანაც ისე მაინტერესებს უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს კი ბატონო როდესაც აინტერესებოდა ეს ჩვენ დიდი სახელმწიფოები ამ პატარა საქართველოზე ძალიან დიდი მადლობა კი პასუხებთ კიდევ ერთხელ მინდა რომ მადლობა გიპასუხებთ აუცილებლად. ჩემო ძვირფასო და მშვენიარო ქალბატონო, საქართველოს ახლა კი არა, ოდითგანვე და ისტორიულად დაინტერესებულია უამრავი ხალხი და უამრავი სახელმწიფოები, იმიტომ გვინდა თუ არ გვინდა, არა მხოლოდ ჩვენ, სრულიად რეგიონს აქვს ძალიან სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ადგილმდებარეობა, შესაბამისად ჩვენი არც თვალი ვინმეს მოსწონს და არც სხვირი, ყველას მოწონს ჩვენი მიწა და ჩვენი ასე ვთქვათ სტრატეგიული გამავლობა. გზაგასაყარზე ვართ, ძალიან მნიშვნელოვან გზაგასაყარზე ვართ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ნუ დაგვავიწყდება, თუ კი ჩვენ საუბრობთ მხოლოდ ევროპის ქვეყნებზე, რომლებიც ასეთი აღშფოთებულები და შეშფოთებულები არიან დღეს თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და თითქმის ყველა შიდა კანონებშიც კი, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, იმაშიც კი გვერევიან, გავიხსენოთ მიშას დროს როგორ იყო. მიშას დროს რა თქმა უნდა, ერეოდენ კი არა პირდაპირ მითითებები იყო. ნუ დაგვავიწყდება რომ ქართული ოცნება რომ ხელისუფლება და მაშინ მშვიდად იყვნენ, წნარად იყვნენ, თუმცა მხოლოდ აღშფოთება, შეშფოთებას გამოხატავდნენ მაშინ, როდესაც ასე ვთქვათ, რუსეთი შემოიჭრა ჩვენს ტერიტორიაზე, ხო? შესაბამისად, თუმცა რეალურად არავინ დაგვეხმარა და დახმარების ხელი არავის გამოუწოდია ჩვენთვის, გარდა საფრანგეთისა, რომელიც ძალიან იბრძოდა მაშინ ჩვენს გამო და ჩვენთვის. ეხლა რაც შეეხება ქართული ოცნების პერიოდს, მინდა გითხრათ, რომ 2012 წლის შემდგომ, რაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, რა თქმა უნდა, კვლავ იგივე გავლენები იყო ევროპისგან, რასაც მიაჩვია მიშა სააკაშვილმა და როგორც გააგრძელა ქართულმა ოცნებამ, სწორედ დღეს ვიმკით იმას, რომ იმიტომ არიან შეშფოთებულ, აღშფოთებულები ეს უცხო ქვეყნები, რომ ყოველთვის ხელს აფათურებდნენ ჩვენი ქვეყნის შიგნით. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მარტო ხელის ფათური კი არ არის. საქმე რაშია, შენ თუ ძლიერი სახელმწიფო ხარ და შენ თუ ძლიერი სახელმწიფოს მეთაური გიდგა სათავეში და შესაბამისად ძლიერი მთავრობა გყავს, რა თქმა უნდა, ერიც ყოველთვის შენს გვერდით იქნება და შენ არ უნდა მისცე იმის საშუალება, რომ გინდაც ქართული ოცნება დღეს რომ გვეუბნება, რომ ჩვენ დავალებას ვასრულებდით, არ უნდა შეესრულებინათ ის დავალება, მაგრამ დავალების არ შესრულება არ ნიშნავს ჩხუბს, არ ნიშნავს გაბუტვას. ეს არის დიპლომატია, ეს არის პოლიტიკა, რომელიცაც მრავალსაუკუნოვანი ისტორია გააჩნია და სწორედ ეს დიპლომატია, პოლიტიკა ჩვენ გვასწავლის იმას, რომ ჩვენ უნდა შევძლოთ როგორც სუვერენულმა სახელმწიფომ, სუვერენულ დონეზე, ანუ ჩვენს დონეზე ვესაუბროთ სხვა სახელმწიფოებს. ჩვენ თავიდანვე უნდა შეგვექმნა ეს იმიჯი და ეხლა ნუ რა ვის გაუკვირდება, აი ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი, ძალიან ცუდი შედარება უნდა გავაკეთო, ეხლა რაღაცა სახელგატეხილი ქალი, რომ მე იწყენს, რომ ვიღაცამ შეურაცხყოფა მიაყენა ქუჩაში, ანდაც იგივე რაღაცა არასწორ გზაზე მდგომი მამაკაც ვიღაცამ შეურაცხყოფა მიაყენა, იმას არ უნდა გაუკვირდეს, იმიტომ რომ მან შეიქმნა ასეთი იმიჯი, მას აქვს ასეთი ავტორიტეტი. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს ის ავტორიტეტი, რომ დღეს ჩვენ ასე გვიფათურებენ ხელებს და ასე გვეყელზეითებიან, ასე ვთქვათ. აი ეს არის ჩვენი დანაშაული, ჩვენი ხალხის კი არა, არავითარ შემთხვევაში, ეს არის ჩვენი ხელისუფლებების ბრალი. კვლავ ზარია პირდაპირ ეთერში, მობრძანდით გისმენთ. მობრძანდით, ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო. გისმენთ. თქვენ ირმობძანდებით, ხო? ირმა გახლავართ. დუშეთის მობძანდებით, დუშეთის რაიონიდან? დიახ, დუშეთის რაიონიდან ვარ. ხო, დუშეთი ვარ და მაინტერესებს რა? დიახ. ეს რა ქვია? ხელებს ვაგეთებენ ჩვენ და დუშეთის რაიონში.
დემოკრატიული წესით ხდება სუპრის გაცლობა გაცილება მისათო ურთიერთდაქვემდებარების პრინციპი. ვერაფერი ვერ გავიგე. ბოდიშ გიხდით ხელახლა გამიმეორეთ. დემოკრატიული წესით დემოკრატიული წესით შემდეგ არა არ მესმის მხოლოდ ეს გავიგე დემოკრატიული წესით მეტი ვერაფერი. იქნებ კვლავ შეეცადოთ შემობძანდეთ პირდაპირ ეთერში და როგორც დუშელს აუცილებლად გიფასუხებთ. დამირეკეთ კიდევ ერთხელ ბატონო არ ისმის თქვენი ხმა რაღაცა არ ვიცი ტექნიკური ხარვეზეა როგორც ჩანს. მოკლედ ვერ ვიცლით სასაუბროთ ამდენი ზარია ესე იგი რამდენი ტერმაყურებელი ყავს. მობძანდით პირდაპირ ეთერში ბძანდებით ისაუბრეთ. ალო ბძანეთ. ალო გისმენთ? დიახ ისმის. საღამოშილობითაც ალბათონა. შვიდობა მოგცეთ ღმერთმა. მე ძალიან გამიხარდა რომ დუშელი რო ბძანდებით კარგია. ძალიან გამიხარდა. ფათაშორის დუშეთ კიდე კარგი ბუნდერადი ვაშკაცი კეთხოვანი შალვან ათელაშვილი მაგას ყოველთვის ხარს უჭერხმე. ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან კარგი ერის მოყვარული კაცია. ეხლა რა შეეხება ნაცმოძრაობამ და ქართულმა ოცნებამ 25 წელია სახელმწიფოში წამენ და ხრავენ და არავინ პატრონი არ არის. ხალხი გაქცეულია ქვეყნიდან. განადგურებულია ყველაფერი. ახალგაზრდობა მოწამლულია ნარკოტიკით. უმუშევრობა, სიძვირე, სიხარიბე და საქართველოს მოლოდინია ახალი გმირი თუ არ გამოცდა ქვეყანაში, რომელიც მართლა ქვეყანას დააყენებს ერზე. თქვენ არ გეგონოთ რომ ხაბეიშვილებმა და კიდევ ვიღაცებმა ობახიძეებმა და ვიღაც ახალმა გამოცდილმა პოლიტიკოსებმა ქვეყანას რამე უშველონ, მაგი ქართული ხალხისთვის ნაკლებად დასაჯერებელია. სამშობლო კიდება სახელმწიფოს კიდება ძლიერი გმირი, რომელიც ხალხი გაყვება და მართლა ამ თაობის თავადლის ქვეყანას, რომელსაც უკვე მალე დაეპატრონებიან ჩინელები, ინდოელები, პაკისტანელები, არაბები, თურქები და დრომოვა ხილად ვიყეთ, რომ ჩვენი სარწმუნოება არ დავკარგოთ და ხელიდან არ გამოგვაცალოთ. ძალიან ხილად ვიყეთ. კი მართალია ჩვენ ეხლა გისმენთ და ძალიან კარგად საუბრობთ, მაგრამ მომავალში როგორ დამთავრდება ყველაფერი და როგორ წარმართავს თქვენი პოლიტიკაში მოსვლით და თქვენი დაპირებები, ამას მე შეხვდებით, გავიცნობთ და გაგახსენებთ ყველაფერს რა. ძალიან ბევრი ქალბატონი ყოფილა პოლიტიკაში, ნინო ბურჯანაძიდან დაწყებული და ეკა ბესელიები და ძალიან ბევრი ქალბატონები და თუ ყველა მატყუარები და თუ ყველა ყვინის დაპირებები და რა ვიცი, ჩვენ მაინც უფრო ბატონო ჩემო, დარჩით ხაზზე, არ გახვიდეთ თუ შეიძლება, კითხვა უნდა დაგისვათ. მე გახლავართ იმ პარტიის წარმომადგენელი, რომელიც კვალიფიციურია, ანუ ეს იმას ნიშნავს, სახელმწიფო სახელმწიფო მიქრაით მე გახლავართ ირმა ცხორაგაული.
მე გახლავართ პატრიოტთა ალიანსის პოლიტიკური მდივანი, შესაბამისად ეს არის ის პარტია, რომელიც პარლამენტში უკვე იყო 2016-დან 2020 წლის მოწვევის პარლამენტში. ეს გახლავართ მე-9 მოწვევის პარლამენტი თუ არ ვცდები და იქ იყო წარმოდგენილი ჩვენი ფრაქცია. თუ გახსოვთ, იქ ირმა ინაშვილი, ადამ არშანია, ქალბატონებზე ინაშვილი ძმა ყოტე იყო ჩემი ძმაკაც. არა, სხვა რამეს გეუბნებით, ეხლა თქვენ პოლიტიკოს ქალბატონებზე საუბრობთ და რასაც გვპირდებიანო, მე გვატყუებენ ხოლმე ბურჯანაძე ბესელიაზე ქონდათ ხდა. ირმა ინაშვილმა და ადამ არშანიამ რამე არასწორი ნაბიჯები გადაადგა პარლამენტში ყოფნის დროს? არა. ხო და იმეც მაგ პარტიიდან ვარ ბატონო ჩემო, ასე რომ რასაც გვპირდები ჩვენ ყოველთვის ვასრულებთ, გენაცვალოთ ჩემი თავი, ასე რომ ჩვენ გამოცდილი პარტია ვარ, ჩვენ არ ვართ ახალბედები, ჩვენ მართალია ხელისუფლებაში არ ყოფილვართ, თუმცა ჩვენ ვიყავით პარლამენტში, მაგრამ დღეს უკვე ქართულ ოცნებას არ უნდა რომ ჩვენ იქ როგორც ოპოზიციური ძალა ვნახოს. ბატონო, მე ჩემი პარლამენტის მანდატი დავხიე და გადავაგდე. გასაგებია. ასე დავხიეთ ჩვენს? კი ბატონო, ასე დღეს მოქალაქეთ რომინგი სასტრაფო უფასოდ ეს არის თემი გაკეთებული და არავინ არ დაიტრაბახოს ეს გააკეთა დავანაჩენავსიმა მე და ძალიან ბევრმა ვასტაფებმა რომელსაც ძალიან სასიამოვნოა სამწუხაროდ ყობა ვარ მიხანასილი მე და ყველა მიცნობს საქართველოს ბატონო ყობა არ გედავებით არაფერს გენაცვალე მივესალმებით ძალიან კარგი საქმე გაგიკეთებია და მე მჯერა რომ ამას იქეთ კიდევ ბევრი საქმე გაქვთ გაკეთებული კარგი და კიდევ კვლავ ბევრს გააკეთებთ იმიტომ რომ ისეთ პატრიოტ ხალხს ასახელებთ თქვენ რომ ნამდვილად მე მივესალმები და ჩემი დიდი პატივისცემა მე სხვა რამეს ვამბობ ანუ ჩვენ ტყუილ დაპირებებს არ გავცემთ მეთქი ამის თქმა მინდა ჩვენ უკვე გამოგცდა და ხალხმა იცის რისი მაქნისები ვართ ასე რომ თუ კი მოგცემთ ხმას რა თქმა უნდა შევეცდებით რომ გავაგრძელოთ კვლავ ჩვენი კურსი და ხალხს არ უღალატოთ. კვლავ ზარია პირდაპირ ეთერში გისმენთ მობრძანდით ისაუბრეთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. გაითიშა. კარგით, გავაგრძელოთ მოკლედ ჩვენი საკითხი, სანამ ზარი შემოგვივა კვლავ. ბატონმა კობახიძემ ისაუბრა საგარეო ურთიერთობებზე, ბრძანა რომ ნომერი პირველ ამოცანა ეს გახლავთ ამერიკასთან ურთიერთობის დალაგება. მეორე საკითხი იყო ის, რომ 2030 წლისთვის გვპირდება, რომ ჩვენ აუცილებლად ევროპარლამენტში ვიქნებით. ეხლა და მესამე მნიშვნელოვანი საკითხი საგარეო ურთიერთობაში ეს გახლავთ ჩინეთთან სტრატეგიული და ეკონომიკური ურთიერთობის გაღრმავება და გაძლიერება. ეხლა რაც შეეხება პირველ საკითხს ამერიკასთან ურთიერთობის დარეგულირება მე ვფიქრობ მე კვლავ ხომ იცით რომ მე ყველაფერს კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებ სანამ არგუმენტს არ ვნახავ და ჩემი გადმოსახედიდან და ამ არგუმენტებზე თუ ვიმსჯელებთ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტმა შეშფოთება გამოხატა იმასთან დაკავშირებით ეს სულ ახალი ამბებია იმასთან დაკავშირებით თუ რა მოვლენები მიმდინარეობს საქართველოში და უფრო მეტიც ამერიკის დაზვერვამ დადო რეზოლუცია რომლის მიხედვითაც საქართველოში შეიქმნა ძალიან საშიში ტენდენციები იმისათვის რომ რუსეთის ინტერესები იქნა გატარებული. ანუ ის რომ ჩვენ ამერიკასთან უახლოეს პერიოდში აი ამ ვითარები და ამ მდგომარეობით რა მდგომარეობაშიც დღეს ვართ დავალაგებთ ურთიერთობას ეს ჩემთვის რა თქმა უნდა მიუღებელია და ისევ ეს ნათქვამი ისევ ფუჭად რჩება ჩემთვის რაც შეეხება 2030 წლისთვის ევროპარლამენტში გაერთიანებას ეხლა აქაც არ ვიცი მე ალბათ სულელი ვარ თუ მასულელებენ მაშინ როდესაც 27 ქვეყნიდან 26 უარს ამბობს ჩვენი ევროკავშირში გაერთიანებაზე და ევროკავშირის წევრობის მიღებაზე იქ მხოლოდ უნგრეთი გვიჭერს მხარს თქვენ იცით და უნგრეთი არის ამის წინააღმდეგი თუ ამის მომხრე დანარჩენი ყველა წინააღმდეგია გასაკვირია აი ამ ვითარები და აი ამ მდგომარეობით 2030 წელს ჩვენ როგორ აღმოჩნდებით ევროკავშირში სანამ ბატონი კობახიძის შიდა პოლიტიკაზე გადავიდოდეთ და მის საკითხებზე კვლავ ზარი მივიღოთ ეთერში მოგესალმებით საღამო მშვიდობის მობრძანდით ისაუბრეთ გამარჯობათ ქალბატონო ირმა. მოგესალმებით. პირდაპირ ეთერში ვარ და კარგად ისმის ხომ ჩემი ხმა? არაჩვეულებრივად, დიახ. წინა მოსაუბრე რომელმაც თქვენთან დარეკა. ალო? გისმენთ ბრძანეთ ისაუბრეთ. წინა დამრეკმა მოსაუბრემ თქვა შალვა ნათელაშვილიო. შალვა ნათელაშვილი იყო მიშა სააკაშვილის მიერ შექმნილი პარტია. რომელიც არჩევნებიდან არჩევნებამდე რეალურად პატრიოტულ ძალებს ყოველთვის ართმევდნენ ხმებს. მერე შალვა ნათელაშვილი ან შედიოდა პარლამენტში, ან არ შედიოდა. თუ არ შედიოდა, მას მიცემულ ხმებს აძლევდა მიშა სააკაშვილს.
ასე რომ როგორ შეიძლება შალვა ნათელაშვილის პატივისცემა ყოველთვის იყო და აკეთებდა მიშა სააკაშვილის საქმეს საქართველოში არჩევნებიდან არჩევნებამდე და სულ ართმევდა ხალხს პატრიოტულ ძალებს სულ ართმევდნენ ხმებს არჩევნებზე მიშა სააკაშვილის სასარგებლოდ კარგად ზანდებოდნენ მადლობა ნახვამდის დაგეთანხმებით ჩემო ძვირფასო ქალბატონო გამახსენდა მეც ის ფაქტი როდესაც ბატონმა შალვა ნათელაშვილმა საკრებულოში თავისი ადგილი დაუთმო მიხეილ სააკაშვილს სულ ჭეშმარიტებას ბრძანებთ იყო ეს პრეცედენტი და ეს ისტორიაში წერია უკაცრავად ეხლა რაც შეეხება შიდა თემებს ბატონი კობახიძის თქმით ქვეყნისთვის კორუფციასთან ბრძოლა და გაჭირვება ეს არის უმუშევრობა ბოდიშვიხტი ეს არის პრიორიტეტი ხოლო ნომერ პირველი პრობლემა ბატონი კობახიძის თქმით ეს არის სიღარიბე თუმცა ბატონმა კობახიძე ბრძანა რომ 3 წელიწადშიო სიღარიბეო 4%-ით შემცირდება 4%-ამდე დავაო ანუ მხოლოდ 4% იქნებაო ჩვენთანო სიღარიბეო და ასევეო უმუშევრობაცო ანუ მომდევნო 3 წლის განმავლობაში 2028 წლამდეო და შევქმნითო 200,000 სამუშაო ადგილსო და საშუალო ხელფასიო ამ 200,000 სამუშაო ადგილზეო იქნება 3,500 ლარიო და მთავარი არისო ჩვენთვისო ეკონომიკური ზრდა და ინვესტიციების მოზიდვაო სტატისტიკის მიხედვით მაისის თვეში ეკონომიკური ზრდა გვაქვს 7.5%-ით. ეს არის 1.5%-ით უფრო მეტი, ვიდრე თქვათ გეგმით იყო გათვალისწინებული, ანუ გათვალისწინებული იყო მხოლოდ 6% და ჩვენ გადავაჭარბეთ ეკონომიკურ ზრდას მაისის თვეში და მივიღეთ 7.5%. ეხლა რაც შეეხება აი ამ სტატისტიკას, მინდა გითხრათ, რომ როდესაც ბატონი პრემიერი საუბრობს იმის შესახებ, რომ ჩვენთან უმუშევრობა შემცირდა, ნუ დაგვავიწყდება, რომ ამ უმუშევრობის შემცირება რის ხარჯზე ხდება, იმისათვის, რომ სტატისტიკა დაიწეროს, ეს არის 2 და 3 თვიანი სამუშაო ადგილები სოციალურად დაუცველებისთვის და ეს არის დროებითი სამუშაოები და რა თქმა უნდა, ეს დაახლოებით 500-600 ლარია მათი საშუალო ხელფასი, მაგრამ ეს არის ერთგვარი პროექტები, ეს არ არის მუდმივი სამუშაოები, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ არასწორია კვლავ ეს სტატისტიკა, როცა გვეუბნებიან, რომ უმუშევრობა რაიმე გზით შემცირდა. ზარია პირდაპირ კვლავ ეთერში ისაუბრეთ მობრძანდით. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის, ქალბატონო ირმა. მოგესალმებით. მე ხშირად საუბრობ ობიექტებს, მაგრამ თქვენთან არ მისაუბრია. ბრძანეთ. ჯერ მიდავწერ რომ კობახიძემ ჯერ თავის ხალხთან დაალაგოს ურთიერთობა თავის ხალხთან და მე ამერიკასთან და ევროპასთან. მიხედო საკუთარ თავს და საკუთარ თავს 14 და 15,000 ლარი რო აქვს და პენსიონერი 350 ლარი როგორ ჩადის კუჩში მის მომხრე ეს არის თვითაღიარებული რესპუბლიკა თვითაღიარებული მთავრობა ხელისუფლება რომელიც თვითაღიარებს თავდას ხოლო თავიანთ ოჯახებს ხელმძღვანელობენ საკუთარ ოჯახებს სულიან დანარჩენი ბოდიში და ფეხებზე კიდია დანარჩენი მოსახლეობა პენსიონერები ფეხებზე კიდია ნომერ პირველი მტრები არიან პენსიონერები არიან შემოგადულო ყველაზე რისკ ჯგუფები იცით თქვენ რისკ ჯგუფები უმრავლესობა ავადმყოფობს წამლები ძირია მერე ეკიმთან ვიზიტი ძალიან ძირი 100 ლარი იმის გულისი რომ ეკიმთან მიხვიდეთ და ანამნეზი ჩააბაროთ უნდა გადაიხადოთ 100 ლარი პენსიონერს შეგვიძლია თქვენს გაუკეთოთ სიცხილი არ არის ის სულუკმა როგორ ჩადის პირში პენსიონერი რომ გადასახადებს სიხდის გაზის ბენის დაგვის პენსიონერი ამ ესიდან ხოლმე გადასახად სიცხილი არ არის გაუხმეთ ეს კუჭები ვის 14,500 არის მე უსურებ მხოლოდ ექიმებში და წამლებში დახარჯულ აი ჩემი სურვილი ეგ არის მადლობა ზარია პირდაპირ ეთერში მობრძანდით გისმენთ ისაუბრეთ გაიჩი მოკლედ ნახეთ ჩვენ რომ რეალურად ეკონომიკური ზრდა ჩვენ ვერ ვგრძნობთ
თუმცა ქართული ოცნება მოსვლის დღიდან გვპირდება რომ ამას იგრძნობთ, იმას იგრძნობთ, ამ წელს ესე იქნება, იმ წელს ესე იქნება და კვლავ ეს ტენდენცია გრძელდება და მოკლედ ახლა ბატონი კობახიძე, მანამდე თუ ბატონი ივანიშვილი გვპირდებოდა, ახლა ბატონი კობახიძე გვეუბნება რომ 2028 წლისთვის ფაქტიურად 4% იქნება მოშიმშილე, მშიერი და უმუშევარი ადამიანი. დანარჩენი ყველა დაკავებული ვიქნებით, ყველა სამსახურები გვექნება და ჩვენი სამუშაო საშუალო ხელფასი, ეს არ არის არც მინიმუმი, ეს არის საშუალო ხელფასი 3500 ლარი იქნება. სიმართლე გითხრათ, მე რაღაც ეჭვის თვალით უყურებ იმას, რომ 3 წელიწადში ეკონომიკა აი ასე უნდა აყვავდეს, თუმცა სტატისტიკას თუ კვლავ გადახედავთ და სტატისტიკურად კვლავ აყვავებული ქვეყანა ვარ და მე მგონი რეგიონში კი არა მსოფლიოში ყველაზე სწრაფი ეკონომიკური ზრდა და განვითარება გვაქვს. ეს არის ბატონი პრემიერის სიტყვები. ეხლა რა ხდება ჩვენს ქვეყანაში? კვლავ ზარია, მობრძანდით პირდაპირ ეთერში ბრძანდებით ისაუბრეთ. ქალბატონო ირმა გამარჯობა. მოგესალმებით. აი იმაში შენახეთ თალარეებში რომ მოუცხას ქონდა გული შეტანი. ანაბრები. აი ამ ანაბრების ანაზღაურების შესახებ აი ამ კომისიაში როგორ უნდა შევიტანოთ, როგორ უნდა დავკავშირდეთ. დედაჩენ შეტანილი ქონდა 15000 ლარი, რომელიც ჟღერდა ცენტი, 78 ცენტი ერთი ლარი. აი როგორ შეიძლება რომ დავკავშირდე იმ კომისიას, რომ ეს საკითხი განეხილოს. კარგით, მადლობა. ანაბრებზე მე წინა გადაცემაშიც ვისაუბრე. ჩვენ ვიცით რომ ეს მოკლედ არც ხრება ანაბრების თემა, იმიტომ რომ ხალხს რეალურად თავისი ფულის დაბრუნება სურთ, რატომ? იმიტომ რომ სახელმწიფომ ეს თანხები ხომ დაატრიალა, თქვენ ხვდებით ამდენი წლის განმავლობაში ამდენი ფული შიდა ბიუჯეტში რომ ტრიალებს, რამხელა მოგება აქვს და რამხელა პროცენტებზეა უკვე ასული. ამის და მაგივრად აგერ ბატონი საუბრობს რომ ცენტებზე აქვს საუბარი. დიახ, მე მაშინაც თქვი, არსებობს ისეთი ბრძანებულება, რომლის მიხედვითაც ჩვენი თითოეული რუსული მანეთი მაშინ შეტანილი გათანაბრებულია ერთ კუპონთან. მიშას ბრძანები და ეხლა უკვე ის რომ გადავიყვანოთ, გნებავთ ცენტებში გადავიყვანოთ და გნებავთ თეთრებში გადავიყვანოთ, ეს არის ძალიან მცირედი. ბატონო ჩემო, ვერანაირად იმ კომისიას თქვენ ვერ დაუკავშირდებით, არავინ მაგ თემას არ განიხილავს, რატომ? იმიტომ რომ მოდით ეხლა ვისაუბროთ ამ კომისიაზე, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია. რა მოგცა ამ კომისიამ? რა არის ამ კომისიის შედეგი? მე კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ეს კომისია რომ შეიქმნა, კომისია დაგვირდა რომ გამოიძიებდა მიშა სააკაშვილის დროინდელი რეჟიმის დროინდელ დანაშაულებრივ ქმედებებს, ხო? თუმცა წამოიწია ის საქმეები, ან აი ასეთ მცირე დროში, ეხლა კიდევ დაამატეს და 5 ივლისს წყდება უკვე ამ კომისიის მუშაობა, ხო? აი ამ პერიოდში, რა პერიოდიც თავიდან აიღეს, ერთი თვე იყო თუ თვე ნახევარი იყო გამოსაძიებელი ვადა, თვე ნახევარში რა საქმეები უნდა მოესწროთ, მაგრამ რაც მოასწრეს, ჩვენ ნახეთ, რომ ის ყველა საქმე გაღეჭილი ჰქონდა და ზეპირად ვიცოდით. აი ეს თემები, რომელიც ხალხს რეალურად აწუხებს და რიგები რომ დგას და არის ამბავი თავის საქმეებზე, ის საქმეები არავის არ აინტერესებს. რეალურად ამ კომისიამ რა გააკეთა? თქვენ ნახეთ ამ კომისიის ქმედების შემდგომ ქმედებები? ერთადერთი ამ კომისიის შემდგომ ქმედებები გახლავთ ის, რომ ის, ვინც არ გამოცხადდა, მნიშვნელობა არ აქვს ის მიშა სააკაშვილის დროინდელი პერიოდის ადამიანი იყო თუ არ იყო, თუ ახალი გამოცხალი პოლიტიკოსი იყო, გახარიას სახით მაგალითად, მელიას სახით, ხაზარაძეს სახით, ესენი იმ დროს პოლიტიკაში სულ არ იყვნენ მიშას დროს, გვარამიასგან განსხვავებით და ეს ადამიანები დააკავეს, იმიტომ რომ მხოლოდ იმიტომ რომ კომისიაში არ გამოცხადდნენ. ანუ ამ კომისიის რეალური სურათი და რეალური სახე რა აღმოჩნდა? ის კი არა რომ მას შემდეგ რაღაცა სერიოზული სისხლის სამართლებრივი დევნა დაწყებულიყო ამ თუ იმ საქმეზე და რეალურად გამოეძიათ რაღაცა საქმეები, გააკეთა ის რომ მხოლოდ ადამიანებს აკავებენ იმ ადამიანებს, რომლებიც წარმოადგენენ ოპოზიციურ ლიდერებს სხვადასხვა პარტიებისა. ზარია პირდაპირ ეთერში მობრძანდით, გისმენთ? საღამოშურებისა ქალბატონო ირმა გენაცვალეთ. მოგესალმებით. ეხლა კობახიძეზე ბრძანებდით ქალბატონო ირმა და სულ იმას ამბობს, რომ ჩვენო ურთიერთობა უნდა დავალაგოთო ამერიკასთანო, ხო და როგორ უნდა დაალაგოს ამერიკასთან ურთიერთობა, როცა ჩვენ ამერიკის მთავრობები ჯუნგლებს გიწოდებენ პატარა მოსახლეობას. საქართველოა თუ სერბეთია თუ რა ვიცი რაც არის. მე კიდე კაცო,
როგორ დაალაგოს ურთიერთობა, როცა იმათ ჭკვაზე არ ივლის ჩვენი საქართველოს მთავრობა, იმათ არ მოსწონდა. ესე იგი, დაალაგება იმას ნიშნავს, რომ მაგალითად თუ ომში ჩავერთობოდი, თუ მის დაკრულზე ვივრიდით, თუ აგერ იმას დააკანონებდნენ რაღაცა იმას რაც არის ცუდი კანონი, რა ვიცი, აი ეს ქალი ქალთანო და რაღაცა ისეთი რაღაცები რო იყო ქორწინება? ხო, ეცქესიანთა ქორწინება. აი ესეთი რაღაცებს გიბიძგებენ, როგორ შეიძლება ამისთან ქვეყანასთან ურთიერთობის დაალაგება. ან კიდე თუ ერთმანეთს შეურაცხყოფას მივაყენებთ და მე კიდე სტუმით აიღებენ ჩვენს მას მთავრობის სასახლეს, ეს არის დემოკრატია. ესეთი დემოკრატია რაში გვჭირდება ჩვენ, რომ საქართველოში იყოს ერთმანეთის შეურაცხყოფა, რაც გინდა ისასხვა, ვისაც გინდა რა უთხრა. ესეთი დემოკრატია ჩვენ რაში გვჭირდება. მე კიდე კაცო წერა გამომცემ მამაკაცმა ილაპარაკა პენსიებზე და ჩვენ ახლა კობახიძეს მივმართავ. პენსიონერებს გამოგვიცხადონ, რას მოგცემენ ისა მომავალი წლიდან წინასწარ ვიცოდეთ, ხმებს ითვლიან, როგორ დაითვალონ თუ ჩვენ არ გვეცოდინება რას გვიმატებენ, რო არაფერს არ გვაგდებენ და ინა ჩვენი ასაკიანი მოსახლეობით არის მოსულები დღევანდლამდე მთავრობები და როჭამენ სვამენ და კარგად ძღებიან და სკდებიან, ჩვენ ღირსეული პენსია არ გვეკუთვნის მოგცენ. აი ვეკითხები ჩვენ მთავრობაზე გამოგვიცხადოს კობახიძემ რა უნდა დაგვიმატოს საშემოდგომოდ, რომ მომავალი წლიდან მივიღოთ. მოსაშემოდგომოდ როგორც მაგათ აქვს არჩევნები, რომ ვიცოდეთ იმის და მიხედვით გადავწყვიტოთ პენსიონერებმა. და კიდევ ერთი მინდა გთხოვოთ ქალბატონო ირმა. გეგი გამოდის ხოლმე თქვენთან რელიგიურ საკითხებზე ლაპარაკობს და ძალიან ვთხოვ ამ ადამიანს თუ ისმენს, რომ გამოცხადებიდან იქადაგოს ხოლმე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, აი გამოცხადება დეტალურად, რომ იქადაგოს. დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო, ახლა მე გიპასუხებთ აუცილებლად თქვენ შეკითხვაზე, რანაირად შეიძლება ურთიერთობის დაალაგებაო, თუ კიო თქვათ მათ უკაცრავად ამ სიტყვაზე და დაკრულზე არ ვიცეკვებთო. და ალიევი ვის დაკრულზეც ეკვავს? მე მგონი არავის დაკრულზე არ ცეკვავს ალიევი, აზერბაიჯანის პრეზიდენტზე მაქვს მე საუბარი, რომელმაც თავისი ისტორიული ტერიტორიებიც კი ისე დაიბრუნა, რომ დღესაც რუსეთს ებუტება. აი როგორც უნდა, რასაც უნდა, იმას აკეთებს, იმიტომ რომ მას ჯერ კიდევ მამამის, ანუ რამოდენიმე ათეული წლების განმავლობაში აზერბაიჯანს ყავდა ისეთი ხელისუფლება ალიევების სახით, რომლებმაც მთელს მსოფლიოში თავისი სახელმწიფო ისე წარმოაჩინეს და ისე დააყენეს, რომ მათ ვერავინ ვერაფერს ვერ უბედავს და არც არავის პრეტენზია არ აქვს, რატო ჩვენს დაკრულზე არ ცევკავო. კიდევ და კიდევ მივდივართ იქამდე, რომ ჩვენ სამწუხაროდ ყავს და ყავდა ისეთი ხელისუფლებები, რომლებიც ამის უფლებას აძლევდნენ და ნურავის დღეს ნუ გაუკვირდება, რომ ჩვენგან ითხოვენ იმას, რაზედაც მივაჩვიეთ. ხო იცით, მიჩვეულსო, ნუ გადააჩვევო და მიუჩვეველსო, ნუ მიაჩვევო. აი ესე მიჩვეულების გადაჩვევა ახლა ძალიან რთულია და ძალიან ძნელია და აი ეს არის ის ბეწვის ხიდი, რომელიც დღეს ჩვენს ხელისუფლებას უნდა გაევლო და ეს გამოცდა 5-იანზე უნდა ჩაებარებინა, ახლა თუმცა 5-იანი ორს ნიშნავს, 10-იანზე უნდა ჩაებარებინა. უნდა გაევლო ამ ბეწვის ხიდზე ისე, რომ არავისთან არც ეჭყობა, არავისთან არც დამდურებულიყო და ალიევივით ყველასთან ურთიერთობაც ქონოდა. აი ეს არის დიპლომატია და ეს არის პოლიტიკა, თორე ის რაც ჩვენს ქვეყანაში ხდება, საგარეო გნებად საშინაო კურსით, ეს პოლიტიკა არ არის. როდესაც ქვეყანაში უკანონობას კანონად აქცევ და დააკანონებ, ეს არ არის შიდა პოლიტიკა და ეს არ არის ხალხისთვის ზრუნვა. როდესაც მეზობელ ქვეყნებს და არა მხოლოდ სტრატეგიულ პარტნიორებს გაებუტები და ეჭყობები, ეს არ არის დიპლომატიის ენა. დიპლომატიის ენა სულ სხვა რამ არის და მე ვფიქრობ სამწუხაროდ ჩვენი ხელისუფლება ძალიან შორს არის დიპლომატიისგან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ის პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს ჩვენს ქვეყანას განაგებენ და კურირებენ, მათ უნივერსიტეტებშიც კი არ აქვთ ეს საგანი ნასწავლი, როგორც საგანი, არამც თუ პრაქტიკაში ჰქონოდეთ ეს გამოყენებული. ზარია კვლავ პირდაპირ ეთერში ბრძანეთ, გისმენთ. ეთერში ვარ? დიახ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. თქვენ შემოგევლოს ჩემი თავი, მოგესალმებით ჩემო. მოგესალმებით. ჩემო საყვარელო ადამიანო. მხოლოდ და მხოლოდ მე ამას ვიტყვით. დიახ.
ყველაფერი უბედურება სათავეში იწყება და სათავეში ისმობა. როგორ ვერ მივედით ქართველი ხალხი იმ დასკვნამდე, რომ ჩვენ ერთ-ერთი, მხოლოდ ერთადერთი გზა გვაქვს გადარჩენის. გაერთიანების იდეას მეტი დანაჯერებლობა მისცეთ, მეტი ყურადღება დაუთმოთ. გავერთიანდეთ სულ ყველა. კაცზე კაცი, ხალხი, ხალი, მოხუცი, ყველა. თუ მართლა ძალაერთობაშია, მაშინ ხალხო, სადავე ჩვენ ხელში ყოფილა და მოვქართოთ ჩვენსკენ. რა იქნება? ამას რა ბევრი ამბავი სჭირდება. მოვქართოთ ჩვენსკენ. იმიტომ რომ მხოლოდ მთავრობას ეშინია ხალხი, ბევრი ხალხი. კარო ჩვენ ვართ მთავრობი. ჩვენ არ ვართ კონტროლ მომთხოვნი. ჩვენ არ ვართ კანონ მომთხოვნი. ყველაფერი რა დაგვემართავს. ყველაფერი უბედურება. ჩვენს აზროვნებაში ბუდობს. ჩვენი გამარჯვების და ისევე ჩვენს აზროვნებაშია. მივხვდეთ. არ შეიძლება ასე, ნამდვილად არ შეიძლება. გასაგებია, მადლობა ჩემო მშვენიარო ქალბატონო, ნამდვილად დაგეთანხმებით იმაში, რომ არ არსებობს ცუდი ქვეყანა, არსებობს მხოლოდ და არ არსებობს ცუდი ხალხი, არსებობს ცუდი ხელისუფლება. ანუ ხელისუფლება ყველაფერი იმის განპირობებადი და განპირობებელი, რაც ხდება გნებავთ ქვეყნის შიგნით, გნებავთ ქვეყნის გარეთ. ეხლა რა ხდება ქვეყნის შიგნით, მე კვლავ ამ კომისიაზე ვსაუბრობ და ამ დაკავებების სერიაზე ვსაუბრობ. ეხლა ნახეთ. იგივე ხაზარაძე, იგივე ჯაფარიძე, გნებავთ მეორე ჯაფარიძე, ხო? ეხლა აღარ ჩამოთვლი, იგივე ის გვარამია, მელია და ასე შემდეგი, ქვაშაძე, ხო? თარგამაძე, ერთადერთი, ვინც დაუსხლდა ხელიდან და ვინც გაქცევა მოახერხა, ეს არის გახარია. თუმცა გახარიას მალე იმუნიტეტიც ვეღარ დაიცავს, იმიტომ რომ მას პარლამენტში არ გამოუცხადებლობის გამო, თქვენ იცით რომ სხვა ყველა დანარჩენმა პარტიებმა უარი თქვეს პარლამენტში შესვლაზე და გახარიას უარი არ უთქვამს, ამიტომ იგი ითვლებოდა პარლამენტარად, ის და თავისი 12 კაციანი ჯგუფი ითვლებოდნენ პარლამენტარებად და მათ იმუნიტეტი ჰქონდათ, საპარლამენტო დეპუტატის იმუნიტეტი და მათ ვერ დააკავებდნენ, თუმცა ეხლა ეს იმუნიტეტიც მოეხსნება ძალიან მალე და ეხლა ნახეთ რა ხდება. ამ კომისიაზე მაქვს მე საუბარი, ესე იგი კომისიამ რაქნა, რომ ის ბავშვები, რომლებიც გარეთგანან და რომლებსაც წარმოდგენა არ აქვთ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმზე, ისინი ხედავენ, რომ აი ეს ადამიანები, ვინც დააკავეს, რეალურად დააკავეს იმის გამო, რომ წულუკიანის კომისიაზე არ გამოცხადდენო და ამიტომ აკავებენო. იმიტომ კი არა, რაც დანაშაულებრივი ქმედებები ჰქონდათ და მით უმეტეს იმ გვარამიას, რომელიც ქვეყნის პროკურორი იყო ნიშას დროს და რომელიც ნომერ პირველი დამბრბევი იყო და ავტორი იყო ამ მედიის, ხო, მედიის საშუალებების. ანუ ბავშვებს აჩვენებენ იმას, რომ ესენიო გმირები არიანო, იმიტომ რომ ჩვენთან არ გამოცხადენო, ამის გამო ვაკავებდო. რეალურად იმ საქმეების გამო კი არა, რაც იყო. რეალურად იმის გამო კი არა, ბატონი ხაზარაძე მანამ სანამ პოლიტიკაში მოვიდოდა, ვისთან ჰქონდა, რომელ ფონდთან ჰქონდა, რა ხელშეკრულება დადებული, ეს კიდევ ცალკე თემა და ეს ჩვენმა ტელემაყურებელმა კიდევ არ იცის, ჯერ როდის დაიწყო ამ ფსევდოლიბერალებთან მან აი ესეთი გადახლართული ურთიერთობა და ქვეყნის ნომერი პირველი მტერი იყო, მაგრამ კულუარებში იყო, ფულიანი მტერი იყო ბატონი ხაზარაძე. აი იქედან დაიწყონ და ისინი გამოიტანონ და ისინი გამოიკულიონ. ის კი არა რომ ეხლა ამ ბავშვის თვალებში ესენი, ანუ ფაქტიურად გამოვიდა რომ ამ კომისიამ ახალი გმირები და წამებულების მანტია მოარგო აი იმ ხალხს, ვინც ეხლა საპატიმროებში ყავს. იმის გამო კი არა ეხლა გიორგი თარგამაძე სულს ამოხდითო გვეუბნებოდა კაცი და 7 თვიანი პატიმრობა მიესაჯა, იმიტომ რომ თურმე ქალბატონი თია წულუკიანის კომისიაზე არ გამოცხადა და იმ ბავშვებმა სულ არ იციან რომ ეს გივი თარგამაძე იმას გაგკიოდა რომ სულს ამოხდითო. აი იმ სულის ამოხდის გამო უნდა გაესაჩივრებინათ. იმიტომ კი არ დაებარებინათ და თუ გამოეძიებინათ, არც კი უნდა დაებარებინათ, უნდა გამოეძიებინათ და პასუხი უნდა ეგებინებინათ პირდაპირ. ის კი არა რომ არ გამოცხადა და მოდი ახლა
7 თვით ჩავსვათ. ანუ შენ აკეთებ რას? აკეთებ იმას შენი კომისით, რომ თავიდან იშორებს საარჩევნოდ ამ ხალხს. მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ გეშინია ამ ხალხის და თავიდან იშორებდა. ასე კი არ უნდა მოიშორო და 7 თვით კი არ უნდა გაგეშვა. ეს არ იყო ჩვენი დაკვეთა, ეს არ იყო 2012 წელს იმის დაკვეთა, რომ გივი თარგამაძე და გვარამიები და გულავები 7 თვით და 5 თვით და 3 თვით ჩაგესვა. არა, ეს იყო რეალურად, რაც ეკუთვნოდათ და ის კი არა რომ აი ესე ეხლა 7 თვეებს რო ურიგებ და 6 თვეებს თქვენ დაგავიწყდათ აი მაგათ დროს, აი სწორედ იმ გვარამიას დროს, ჩვენ შეკრებითობის კანონი რო გქონდა და 3 წელს, 5 წელს უმატებდნენ, 5 წელს, 8 წელს, 8 წელს, 12 წელს და უსასრულოდ საპატიმროში ულპებოდნენ ჩვენი ახალგაზრდები და ჩვენი სანაჯეშენო ჯიშის მამაკაცები. დაგავიწყდათ და ეხლა 7 თვით უშვებთ თქვენ გვარამიას იმის გამო რომ არ გამოცხადა რაღაცა კლოუნიადაზე და რაღაცა კომისიაზე. უკაცრავად ავღელდი. ზარია პირდაპირ ეთერში მობრძანდით, გისმენთ. გამარჯობა. მოგესალმებით გენეცვალე. ეთერში ვარ ხომ? დიახ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. იცით რა მაინტერესებს ქალბატონო ირმა. ჩვენ ვიცით საქართველოს მოქალაქეებმა ყველაფერი კარგად ვიცით, რაც წარმოადგენენ ნაციონალური მოძრაობა და რაც წარმოადგენენ მათი სატელიტი პარტიები. ნაცისტები მე სიტყვა ნაციონალურს არ მივაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ ჩვენ იმაშიც დარწმუნებული ვართ საქართველოს მოქალაქეები, რომ თუ ქართული ოცნება დიდხანს დარჩა ხელისუფლებაში, ეს არ შეიძლება. ეს ნამდვილად არ შეიძლება, რომ ქართული ოცნება რა დავაკეთოთ, რა ვქნათ, როგორ ეს მდიდრები, ეს ბიზნესმენები, ეს ბანკირები, ღმერთო ჩემო, ჩვენ რა გუმართებს ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს, რით ვერ ამოვედით ამათი ვალიდან, ღმერთო, როგორ შეიძლება ბიზნესმა მართოს ხელისუფლება, ბანკმა მართოს ხელისუფლება და სახელმწიფო უნდა მართოს მოაზროვნე ადამიანებმა, კვალიფიციურმა ნიჭიერმა ეკონომისტებმა, იურისტებმა. ქალბატონური მაი გამგეგმოთ ერთი აქცია, გამოვიდეთ, მოვითხოვოთ საქართველოს ქართული მიწების საკითხი დავსვათ ბუნებრივი რესურსების საკითხი, ჩვენ დაგვჭეს ჩვენი რესურსი, ბორჯომი ვერ გვიყიდია ხალხს, ბორჯომი დაგვიღებია საქართველოს მოქალაქეებს, ღმერთო რა დავაშავეთ, გადავარჩინოთ საქართველოს არაბებისგან გადავიხსნათ საქართველოს სპარსელებისგან დავიხსნათ, ვაი ქვეყანას, ვაი გიორგის სააკაძის ქვეყანას, როგორ ახალი მარტყოფი გჭირდება, ახალი კრწანიხი გჭირდება. ქალბატონო ირმა, გამოვიდეთ აქციაზე, დავანახოთ ჩვენი ძალა. რაღაცა ჩვენ განათლების საკითხები დავსვათ, ჯანდაცვის საკითხი, ჩვენ არავის არ დაუშავოთ, არ გავისროლოთ, არ შევასხათ ის აღებავი თუ რაღაცას ვაკეთებენ. რევანშისტებისგან განსხვავებული ვართ ჩვენ საქართველოს მოქალაქეები, შვიდად კანონის ფარგლებში მოვითხოვოთ, გამოვაღვიძოთ ეს ხელისუფლება, ღმერთო, წაგულეკავენ ამ პატარა ქვეყანას, როგორ შეიძლება 3 მილიონიანი გასაცოდავებული ღატაკი ქვეყანა შევადაროთ 100 მილიონიან გიგანტებს. ერთი შვილი მყავს და სად გავიდე, სად გავიქცე, არ ვიცი, ქალბატონი ირმა ისეთ ადგილას მუშაობ, 6 საათის შემდეგ საერთოდ ქართლს ვერ ვხედავ. შემოდიან ეს არაბები, თურქები, სპარსელები, ღმერთო, სპარსელი, ირანი, ეს როგორ შეება ჩემოშვენიარო ქალბატონო. საქართველოს შენი ისტორიული მტერი მოამრავლო. ეს მთავრობა რას ფიქრობს საერთოდ რა ვქნათ ღმერთო, მადლობა, ბოდიშს გიხდით, სულ 40 წამი რჩება გადაცემის დასრულებამდე. ჩემო მშვენიარო ქალბატონო, ახლა პირისპირ რომ შევხედროდით ჩვენ ერთმანეთს ალბათ გადაგეხოვდით და მაგრად მოგეფერებოდით. ნამდვილი პატრიოტი და ნამდვილი ქართველი ქალბატონი ბრძანდებით. აუცილებლად ჩვენ მოგვიწევს, გვინდა არ გვინდა აქციების წარმართვა, როგორც ხედავთ, უკვე აქამდე მივდივართ და ამ არეულ ქვეყანაში ჩვენ ნამდვილად აღარ გვინდოდა აღარც არეულობა და აღარცა ბოჟირი, მაგრამ სხვაგვარად ხელისუფლებას ჩვენი არ ესმის. ეხლა ზუსტად დროული იყო თქვენი ზარი, ჩემო მშვენიარო, იმიტომ რომ მე სწორედ აი ამ მიგრაციის და ემიგრაციის თემაზე მინდოდა საუბარი, ძალიან მტკივნეულია, მაგრამ გვპირდებით რომ მომავალ გადაცემაში მე აუცილებლად გავაგრძელებ ამ თემაზე საუბარს. სამწუხაროდ, როგორც ყოველთვის თქვენთან საუბრის დრო არ მყოფნის, გემშვიდობებით, დიდი სიყვარული და პატივისცემით, ღამენებისა.